იუდითი ამბობს, ნეტამ შემეძლოს დიდი რამ ღვაწლი ჩავიდინო. ის კი არ ახსოვს ნეტაც თავმდაბალს, რომ მან საჯაროდ ჩაიდინა დიდი გმირობა. სილვა, თქვენ ესაუბრეთ სამთა საბჭოს. ახლა მოვდივარ სინაგოგიდან. ყოველივე ეს ნეტამს მალე დასრულდებოდეს, რომ ხალხის რისხვა უგუნური არ გაძლიერდეს. თქვენ მას უწოდებთ უგუნურებას, რაც არის საქმე სარწმუნოების. სარწმუნოების? გამოტყდით სილვა. ჩვენს მეტი აქ ხომ არავინ არის? ეს რაბინობა თვითონ არ მოგწონთ. და მართლაც განა შესაძლო არის ვიყოთ ნამდვილი მართლმორწმუნენი. შესაძლო არის განა რომ კაცმა მეცნიერების საშუალებით ძველი დომხალი აახუხლოს თავის თავისთვის და იქ მივიდეს საიდანაც ის გამოვიდა. რომ ბავშვობაში ვერწმუნებინეთ ორჯერ ორი ხუთია მხოლოდ და ვიჯერებდით, მაგრამ არ რწმუნე ფილოსოფოსი რომ ეს ასეა. სიბრძნეს ამაში მე ვერა ვხედავ. დროა წავიდე. ოღონდ ამას გთხოვთ, რომ საქმე დროით დააბოლავოთ. მშვიდობით სილვა.